გიორგი ფოჩხუას მკვლელობაში ბრალდებული ბეჭა ცობეხია პოლიციას ჩაბარდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით მას ბრალი ედება სისხლის სამართლის წოდებისის 101 მუხლით, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს. ეჭმიტანილი 20 წლის არის, მან ჩადენილი დანაშაული აღიარა და მიზეზად ურთიერთშელაპარაკება დაასახელა. იგივე საქმეზე პოლიციამ ბრალდებულის მეგობარი დაცვის პოლიციის თანამშრომელი 22 წლის ნიკოლოზ ბაძაღუაც დააკავა, რომელიც ბრალდებულია სისხლის სამართლის წოდებისის 322 მუხლით, რაც სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას გულისხმობს. პოლიციამ ამოიღო გარდაცვლილის ფოტოაპარატი და მობილური ტელეფონი.